რას აკეთებ? მუსიკის მოსმენა მინდოდა, მაგრამ როგორც ჩანს რაღაც გატეხილია. აბა მომეცი შევხედო. ვინერვიულობ, შევაკეთებ. შენ რა ესეთი რაღაცების გაკეთება იცი? არ იყალო, აქ დამალოდე. როგორც ჩანს ყველაფერი მზადაა. აჰა, გამომართვი. კარგი, ჩავრთავ მუსიკას. მაგარია, მუშაობს. როგორ გადაგიხადო მადლობა? დაივიწყე, ჩვენ ხო მეგობრები ვართ. კარგი, მადლობა. რა მაგარი სკუტერია, ილეთების გაკეთება იცი? არა, ეხლახანს ვისწავლე. ასწავლი რა არის, ეს უბრალო სკუტერია და არა ველოსიპედი. მოდი მათხოვე. არ გამიტეხავ? არა, რა თქმა უნდა, როგორ იფიქრე ეს? დამპირდი. გპირდები. აბა მათხოვე, ვეღარ ვითმენ. როგორც კი დაამთავრებ, დამიბრუნე, ვერანდაზე ვიქნები. მოხვედი? სად არის ჩემი სკუტერი? რომელი სკუტერი? რას ნიშნავს რომელი, რომლითაც სასეირნოდ წახვედი? აა, ეს სკუტერი სახლის უკან დავტოვე. რატომ დატოვე? ვინმემ რომ მოიპაროს? არა მგონია ეხლა ვინმე მოიპაროს. ანუ ეს რას ნიშნავს? ჩემი სკუტერი გატეხილია. არა უშავს, ისეთი არაფერია, გაკეთდება. შენ გატეხე, ამიტომ შენ შეაკეთე. მე ეს არ შემიძლია. იპოვე ვინმე, ვინც ამას შეაკეთებს, ფულს კი შენ გადაიხდი. აჰ, გავიჩალიჩე.